გამარჯობათ. ამ ვიდეოში განვიხილავთ ბრაუზერი Slim Browser. მის გამოსვლით თქვენ შეგიძლიათ მისი ოფიციალური გოლიდი, რომელიც ეწოდება Slim Browser Net, და გვაქვს ლეგი დაუნლოდ. ნაური შეგს მოხდება მის გამოცერა. ასევე გვაქვს თავისი სკინები, სადაც შეგიძლიათ შევცვალოთ ინი. Და ასევე გვაქვს პროდუქტების ხილაკი, სადაც შეგიძლიათ ნახოთ მისი სიახლეები, ანუ გვაქვს ფუნქცია was new. Სადაც არის მეშვიდე ვერსიის სიახლეები, ასევე მეექვსე ვერსიის სიახლეები, ნუ შეშედარებით ის კომპიუტერზე შეგეძლოთ გამოიწოროთ უფრო დაბალი ვერსია, რომელიც უფრო კარგად იმუშავებს. Და მოდი ამ შემთხვევაში მაინც გადმოიწერთ უფრო განახლებული ვერსია, ეს არის მეშვიდე ვერსია. Და დავწერთ ხილაკს დაუნლოდ ნაუ. Сейчас ჩვენ გადავალთ მის გამოცერ გვერდზე. Ხარ გამოწერილია, გადავით მის საინსტალაციო გვერდზე, აურჩევთ ენა იყოს რუსული, ოკეი. Принимаю. Чайчуса сорენები სადაჭერა იყოს. Далее. Ак аурჩევთ ადგილი, სადაც ქნა მის ინსტალაცია. Остановить. Ხარ ინსტალაცია მურჩა, მის კონიგეს გამოვიყურებთ და გავუშვით პროგრამა. Да, ну, Rostov Santuli браузерия, ставси функциями, это არის ნეგვერზე გადახდა, მომდენო გვერდზე გადახდა, სხვა მეგვერდის განახლება, თავარი გვერდი და შემდგომ გააჩნია მას უამრავი ფუნქციები მის გარდა. Ასევე შეგვიძლია სკინების გადამწერაც მომუნდა. Მოდი გადმოვიწეროთ სკინებიც. Იყოს მაგალითად ეს. Давайте download. Сейчас вы გამიზრდეთ ეს იკონები. А как я хотел вакинут, давайте новый смартфон Galaxy 3 иконзе свойства. Да შევიდეთ მის товар файлში, გადავიდეთ image-ში და მასში არსებული ეს იკონები შევცვალოთ. Ам გადავწერილი იკონებით. Так, ჩავწერთ. Сейчас უკვე შესრულილია ეს ასეთი ნაწილი. Ну, в принципе, видео დასრულებულია. დიდი მადლობა ყველაზე ისათვის. ნახოთ.